პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ World Champion, რომელიც ტარდება უკვე 23 წელია ჰოლივუდში, კერძოდ Long Beach-ში, ეს არის ძალიან სერიოზული ღონისძიება, გამოწვევა ჩვენთვის სერიოზული, იმდენად რამდენადაც 65 ქვეყანა მონაწილეობს და საქართველოს არასდროს არ მიუღია მონაწილეობა. ანუ ფესტივალის დაარსებიდან, ჩემპიონატის დაარსებიდან დღემდე საქართველოს არ ქონია შეხება ამ ჩემპიონატთან. მინდა ორივე სიტყვით გითხრათ, თუ რა ჩემპიონატზეა საუბარი, რომ არ გამიგრძელდეს სიტყვა. ეს არის დაახლოებით ნიჭიერის მსგავსი პროექტი, რაც მოიცავს არამხოლოდ ცეკვას, მოიცავს სამსახიობო ხელოვნებას, მოიცავს მეტყველებას, მოიცავს ასევე საცირკო ხელოვნებას და ვოკალს. და კიდე ერთ საინტერესო ნომრებს, რაც შოუ ელემენტებით არის ასახული. რაც შეეხება ჩვენ მიმართულებას, მოგახსენებთ, რომ წარმოადგენ ამ ჩემპიონატის ვარსკაუტი, World Champions, და ჩემთვის ძალიან დიდი ძალიან ბედნიერება, რომ სამას სახით თან პირველად მოგვიწევს წავდგეთ ჰოლივუდში. იმიტომ რომ მთლიანი პროექტი, რაც დაუშვათ, რაც გვაქვს, რასაც გვთავაზობს ეს ჩემპიონატი, იქნება ძალიან ემოციურად დატვირთული. აქ არ არის მხოლოდ ის, რომ იქნება გამოსვლა, აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ აქ იქნებიან კლიპმეიკერები, იქნებიან იქნება სხვადასხვა ხალხი, რომელიც გაუწევს გარკვეულ რეკლამირებას შემდეგ მოწონების შემთხვევაში, მასტერკლასები ჩატარდება. ნუ იმას აღარ ვამბობ, რომ წითელ ხალიჩაზე მოუწევს ყველა მონაწილეს გავლა. გარდა ამისა, ერთი ძალიან მიუზიდელი ფაქტი ის არის, რომ გრანტი წარმოადგენს $340,000. ყველაზე მცირე მოგება, რაც შეიძლება რომ სრულად შემთხვევით გახდეთ, არის $10,000. ანუ აქედან გამომდინარე, რაც მინდა ვთქვა, რომ ძალიან სერიოზული პროექტია და მე პირადად, როგორც მოცემულ სიტუაციაში სამას პროდიუსერი, ვარ ბედნიერი, რომ საქართველოს პირველად წარვადგენთ და ანსამბლი ასეთი სახით იქნება ჩართული. ბატონო, მოკლედ ჩვენი უპირველესად მინდა მივულოცო ანსამბლ სამას, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი წარმატება, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს ანსამბლი არის გამორჩეული თავის ხელწერით. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ქართული ფოლკლორი არის უმნიშვნელოვანესი საზოგადოებრივი ბარათი მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. ჩვენ წარმოვადგენთ განსაკუთრებულ ქვეყანას ამ კონკრეტული მიმართულებით, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ფოლკლორი, როგორც ასეთი, საქართველოში არის უმნიშვნელოვანესი კულტურის მიმართულება და ეს კულტურის მიმართულება აღიარებულია მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ ჰოლივუდი, რომელიც გაახლავთ ერთ-ერთი უდიდესი ცენტრი კინოხელოვნების, ზოგადად კულტურის, მუსიკის და აი ამ, ასე ვთქვათ, მსოფლიო ჩემპიონატზე არის სამი მიმართულება და მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ, ფოლკლორული მიმართულება. ძალიან დიდი იმედი გვაქვს ჩვენ და ამაში ხარ მადავარ დარწმუნებული ანსამბლი სამა, რომელმაც რომელიც უკვე 15 წელი არის ქართულ, ასე ვთქვათ, ქართულ კულტურაში, აქვს განსაკუთრებული ხელწერა ანსამბლს, აქვს თავისი საავტორო უფლებები, აქვს თავისი განსაკუთრებული მიდგომები და ფასეულობები, როგორც შემოსვასთან დაკავშირებით, კოსტუმებთან დაკავშირებით, თავის ქორეოგრაფიულ მიმართულებებთან დაკავშირებით. მე ვიცი, რომ ეს იქნება ქვეყნისთვის გამარჯობა, ეს იქნება საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი წინგადადგმული ნაბიჯი. ანსამბლი სამა თავის შემოქმედებით მოხიბლავს ამერიკელ მაყურებელს და მე დაღარმადავარ დარწმუნებულ, რომ გარკვეული მიმართულებით ის ჩამოვიდეს, რომელიღაც საინტერესო და ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, მაღალი მიმართულების პრიზ ქვეყანაში. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ამერიკაში ქართულ კულტურას არაკლია წარმატება, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატზე მიდის, ასე ვთქვათ, ქართული კულტურის წარმომადგენლები ანსამბლ სამას სახით. მე მინდა მის ხელმძღვანელობას თითოეულ მოცეკვავეს, რომელიც ამ ანსამბლში არის, ცეკვავს და ისინი ძალიან ბევრს ირწვიან იმისთვის, რომ იყვნენ ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები. ვიქნები ბედნიერი, როდესაც ივლისის თვეში ანსამბლი სამა პირველად წარდგება ამ ჩემპიონატზე და დარწმუნებული ვარ, იქ რამდენად მაღალი აჟიოტაჟი და რამდენად მაღალი, ასე ვთქვათ,
აპლოდისმენტები ელოდება ამ ანსამბლს. ესევე მინდა ძალიან მცირედ მოგახსენოთ, რომ ანსამბლის ამ ვთქვით, რომ არის პროფესიონალი ანსამბლი, მას აქვს ესე ვთქვათ ყველაზე მთავარი მიდგომები, რომ მას ხავს საკუთარი ესე ვთქვათ აკომპანიმენტები, მას ხავს ადამიანები, რომლებიც წერენ ამ მუსიკას და ცნობილი კომპოზიტორებისგან შედგება და მათ შორის ბატონი ჭაბუკა, ამირანაშვილი, კოსტიუმები, რომელსაც ისინი აკეთებენ და ქალბატონები, რომლებიც ემსახურებიან კონკრეტულად ამ მიმართულებს და ამ კოსტიუმებს ქმნიან. ესე რომ ეს ანსამბლი არ არის ამ შემთხვევაში ანსამბლი, რომელიც უბრალოდ შეიძლება იყოს ესეთი მეორე ანსამბლი, შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში, მაგრამ სამას სახით ეს არის აბსოლუტურად გამონაკლისი. ამიტომ შეირჩა ზუსტად სამ ამ მსოფლიო ჩემპიონატებს, ამიტომ იქნება წარმატებული და კიდევ ერთხელ საქართველოს ექნება ძალიან დიდი ბედნიერება, რომ ივლისის თვეში ანსამბლ სამას სახით ქართული კულტურა კიდევ ერთხელ გაიელვებს ამერიკაში, რაც არის უმნიშვნელოვანესი და მე ესევე მინდა მიმართო ქართველ ემიგრაციას, რომ მათ ექნებათ ბედნიერება, ანსამბლ სამა თვითონ იხილონ, ადგილზე იხილონ და მე მათ მოუწოდებ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ახლო ურთიერთობები ქართულ ემიგრაციასთან ამერიკაში. ქართული ემიგრაცია აუცილებლად მივადა დაუჭერს ხარს ჰოლივუდში ანსამბლ სამას წარმოჩენას და გამოსვლას, ასე რომ მინდა კიდევ ერთხელ თქვენთან და უსურო წარმატებები მომავალ საქმიანობაში. ჩვენი ფონდი ძალიან ბევრ ასე ვთქვათ თანამშრომლობს ანსამბლთან და უამრავი ასე ვთქვათ ერთობლივი პროექტი გვაქვს გაკეთებული და მომავალში ბუნებრივია გეგმავთ, რომ ეს პროექტი განხორციელდეს და გამოიყენოს. ესე იგი, ანსამბლი მიემგზავრება სამი ნომინაციაში მიიღებს მონაწილეობას. ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ქართული კულტურისთვის და ჩვენთვის, რა თქმა უნდა, წარმოადგენს საქართველოს. ამიტომ პირველი იქნება თავისუფალი თემა, მეორე იქნება თეატრალიზებული თემა და მესამე იქნება თვითონ არტ ფოლკი. ანუ აქ ძირითადად მთლიანად უნდა წარმოვადგინოთ ჩვენი ფოლკლორი, რა სიმდიდრეები გაგვაჩნია, რა ტრადიციები გაგვაჩნია, რა კოსტიუმია, რა მუსიკალური დატვირთვა აქვს. ასე რომ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გრძნობთ ჩვენ თვითონ ანსამბლი ქვეყნის წინაშე, იმიტომ რომ არ არის ეს უბრალო ჩემპიონატი, ეს არის მსოფლიო ვარსკვლავი, სადაც 65 ქვეყანა ღებულობს მონაწილეობას და ამ 65 ქვეყანაში პირველად უნდა აფრიალდეს საქართველოს დროშა. მე ვფიქრობ, რომ ისტორიული ფაქტიც არის და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ესეთ ღონისძიებაზე მივიღებთ მონაწილეობას. თვითონ ანსამბლი 12 დღის განმავლობაში ცხოვრობს კალიფორნიაში. ყოველდღიურად დატვირთულია მათი რეჟიმი, რა თქმა უნდა, კონკურსის გარდა უტარდებათ ცნობილ ჰოლივუდის ვარსკვლავებთან მასტერკლასები, შეხვედრები, არის რა თქმა უნდა დასვენებაც, მაგრამ ძირითადად სულ ბავშვები არიან თელ გარემოცვაში, ამ პროგრამის გარემო ცოში. დიახ, აქ მიდის საშუალო ასაკის ჯგუფი 12-დან 16 წლამდე. დიახ, მინდა გითხრათ, მოგახსენოთ, რომ 12 არის შემადგენლობა, ცირა შემადგენლობით მივდივართ, იმიტომ რომ თვითონ სცენა რაცაც მოითხოვს, რომ დატვირთვა მაქსიმალურად მივცეთ, ნამდვილად ყოფნის ჩვენ 12 ადამიანს, ან მონაწილეებს გულისხმობ და შემიძლია დავამატო ერთი რამ, რომ ანსამბლს რაც შეეხება თავისი ხელწერით ნამდვილად გამოირჩევა იმით, რომ არავისესას არაფერს არ იღებს, საკუთარი ქორეოგრაფია გააჩნია და მუსიკალური გაფორმებისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ჭაბუკა ამირანაშვილს, რომელიც უკვე 15 წელია ჩვენთან ერთად მუშაობს და ანსამბლი რა თქმა უნდა ყველა დეტალზე შეთანხმებით არამახინჯებს ქართულ ფოლკლორს, პირიქით უფრო პოპულარიზაციას. ეს არ არის ჩვენი პირველი გასვლა, მინდა აღნიშნო აქვე, ანსამბლს მოვლილი აქვს ევროპაში ძალიან ბევრი ქვეყანა და ძალიან დამსახურებული პრიზებიც აქვს მიღებული და საქართველოს ფარგლებშიც, რა თქმა უნდა, სოლო კონცერტები, საქველმოქმედო ღონისძიებები, სადაც კი საჭიროა ჩვენი თავი, ყოველთვის ვართ იქ. კიდევ რა ვიცი, კიდე რას კითხო? ქალბატონი ნინოს დამსახურება წარმოადგენელი, იმიტომ რომ ქალბატონმა ნინომ მოიწვია თვითონ ჰოლივუდიდან წარმომადგენლები, ამათქვია, ანუ
ორი კალბატონი დირექტორი, რომელიც ლებით ჩამოგზავნდნენ და ბათუმში ჩაატარეს შესარჩევი კონკურსი. კონკურსის სახე და დიახ. და ასაბლისამა პირველ რიგში რაც თქოს კალბატონებმა ეს იყო, რომ ეს იყო სინქრონი, ეს იყო კოსტუმები, ეს იყო ნამდვილი ზეიმი სცენაზე და ძალიან ბევრი კომპლიმენტი მიიღო ასაბლმა და ეს ძალიან ემოციურია ჩვენთვის, რა თქმა უნდა. ყველა არის საქმის კურსში აბსოლუტად, იმიტომ რომ სარეკომენდაციო წერილები გაიცა, რომ ასაბლე მიმდინარეობდა ფოლკლორის ცენტრიდან, ასევე სამინისტროდან, განათლების სამინისტროდან, ყველა ბატონო მათემ აგრეთვე ძალიან ხარს გვიჭერდნენ და რა ვიცი, ახლა ნახოთ, აწი უფრო გჭირდება. 10 რიცხვში უკვე უნდა ვიყოთ ჰოლივუდში. დიახ. კი. დიახ, უკვე 10-ში იყო. როგორც ისაუბრა ქალბატონანინო, 340,000-ია ან გრანტი თანხა, დიახ. მთლიანად საპრიზო ფონდი 1 მილიონი დოლარია. და ესე ზეიმო სხვადასხვა ადგილებზე, სხვადასხვა ნომინაციებში და ჩვენ შანსი ნამდვილად გვაქვს, იმიტომ რომ სამი ნომინაცია გვაქვს და სამ ნომინაციაში შეგვიძლია რომ რომელიმეთი მაინც მოხიბლოთ. იქა ორი რომ რა გაუკეთონ, როგორ წარმოაჩინონ შემდგომში, მარტო ის არ არის რომ მიიღო ჩემპიონატი, ანუ კლიპმეიკერის გულად რომ რამდენად მისაღებია მასთან რაღაც პროდუქტის დამზადება, მათთვის საჭიროა გულისმო. ანუ ადამიანების გარკვეული ჯგუფი ფიქრობს ამ ხალხის ისეთ მობილიზაციამდე მიყვანეს, რომ შემდეგ ვარსკვლავები გახსნენ, ეს თქვა. ანუ მიზანი ეს არის. აქ პროფესიონალებს არ ეძებენ, აქ ეძებენ ადამიანებს. ჯგუფებს 51 წლამდე ფათაშეობის მონაწილეობის მიღება და ეძებენ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც შემდეგ თვითონ წარმოაჩენენ ვარსკვლავების სტატუსი. აი, ეს არის როგორ მიმდინარეობს უკან შემდგომ თანამშრომლობა, თუ არიან პროდიუსერები? აი, პროდიუსერია, ამაზე საუბარი, ზუსტად პროდიუსერები, კლიპმეიკერები. ანუ ეს არის ლაიზამელი კვარტეტი, ანუ აქ ყველანაირი რა არის, აი 15 კაციანი, 20 კაციანი ჟიურის წევრები არიან, რომლებიც სხვადასხვა სფეროდან, მხოლოდ არტი არ არის, ანუ მხოლოდ არ არის ან კონკრეტულად მოცეკვავეები ან მომღერლების ჯგუფი, ანუ აი მრავალფეროვანი არის ჟიური, აქედან გამომდინარე ჩან მარკუს მილევი, ახლა მარკუს მილევი არის ლეგენდა, სოფიო ლეგენდა არის. მარკუსმა მითხრა, შეხვედრა გქონდა საქართველოსში იყო და მითხრა რომ იცით რა არის. ნახა ფოლკლორი, თურქული ფოლკლორი, ნახა მოკლედ აი ამ ჰოლივუდის აი ამ თემაზე ძალიან მახსოვს. სწორი აი აქცენტი რაზე გააკეთა, მითხრა რომ ნუ საოცარი ფოლკლორი ქონდაო თურქებსო და მეუთხარი შენ ქართული ფოლკლორი არ გინახია მარკოს და რო განახებთ მე შევხედოთ როგორ იქნება თქო და მოკლედ ძალიან მოინდომა მარკოსმა რომ ქართული ფოლკლორი ენახა და მახსოვს ესე ვთქვათ ქართული საცეკვა ოღონდ ესე დიდებს ანსამბლი მიუყვანე, მივიყვანე თხოვეთ და როდესაც ანსამბლი გამოვიდა და დაიწყო ესე ვთქვათ ნომრების შესრულება, მარკოს მილერი თავის თელ ჯგუფთან ერთად წამოხდა და დაიწყო ცეკვა და მე მითხრა რომ ცხოვრებაში არ ვახსენებ სხვა ქვეყნის ფოლკლორს, როცა ვნახე ქართული ფოლკლორი. ანუ ეს იყო დამოკიდებულება, ანუ მარკოსი პირველად თურქულ ფოლკლორს შეხვდეს და ამ ჩემპიონატზე და მე ამ თემაზე გქონდა აქცენტირება და ჩვენი ფოლკლორის ნახვის მერე მარკოს სიამოვნებით მივწერე ხარ და გავაგებინებ რომ ჩვენ ესე ვთქვა ანსამბლი ჩადის, იმედია რომ მოიწვის ეს ლეგენდა ჯაზის და მივა ამ ესე ვთქვა შეხვედრას. ესე რომ მარკოსის შეფასებიდან კიდევ ერთხელ ვიცი თუ მარკოს მოეწონა ქართული ფოლკლორი და გაგიზებულია დღემდე, ხი ვიცი ის თვეში წარმატება აუცილებლად იქნება.